გამარჯობა მეგობრებო. მე დღეს თქვენ გასწავლით, ანუ როგორ მივიღოთ ერთი წუთით. ანუ როგორ მივიღოთ აი ესეთი კარონა და რაღაც ესეთი რაღაცაები რა. ძალიან ადვილია, მე ბოდიში ცოტა ანუ როგორც რა. ცოტა მას ლოკინებს რა, ცოტა მავშვები რა. ხო და კარგად ველაპარაკობ. ანუ ეს არის ჩემი მეორე ექა. ანუ ეს არის ჩემი პლანშეტი, ანუ პლანშეტით ვარ დარეგისტრირებული ამ ექაზე და მოკლედ რა, ყველაფერს მიხდებით ალბათ რა. კარგი, დღეს გასწავლით მე როგორ მივიღოთ ესეთი რაღაცაები. კაი, შევდივართ აი ამ თამაშში, რობლოქსში. ძალიან ადვილია რა თქმა უნდა ამ გენის მოგება. მე აქ არ მაქვს მოგებული და ეხლავე გასწავლით როგორ უნდა მივიღოთ ისა. ძალიან ადვილია ყველაფერი აქ. ნუ დანარჩენ რაღაც იგენზე 100 მაგალითად შემიძლია 26-ზე გითხრათ კიდე როგორ მივიღოთ რამე ნივთი რა უფასოდ, ძალიან ადვილია. ანუ ვიცი ძალიან მიჭირავს. კაი, პირველ რიგში მივდივართ იქით. ასე უნდა ჩავშალდეთ. ანუ არ და მივდივართ აი იმ კრისტალთან. იქ კრისტალი რო არის. და უკვე აქ ვიღებთ უკვე ჩვენ ამ კრისტალს. ანუ როგორც ხედავთ უკვე აგერ არის ეს კრისტალი. უიმე. ცუდად. როგორც ანუ ძალიან ლამაზი კრისტალია, უიმე ცოტა მიჭირავს. როგორც ხო არის ძალიან მიჭირავს რა და კარგად ძლივს, ჰალელუია. ანუ ცოტა მიჭირავს და მაგიტომ არის რა ესე და ვიგებთ აი ამ ქუდს. ეხა ამას დავაწვებით და მოვიგებთ ქუდს, მოკლედ. უი აჩვენე და შენაც აი ესეთი ქუდი. და შევიდა ჩვენს ინვენტორში. აი ესეთი ქუდი. ეხლა კი მივდივართ. აქ ეხლა გვაჩვენებს და იქ გაიხსნება. აჰა, აგერ აჩვენებს და ძალიან ბევრი რამ შემიძლია გითხრათ. მაგალითად კოდები ბროქჰავენის და ესე შემდეგ. ბევრი რამე ესე თქმა შემიძლია. ბროქჰავენის ყველა კოდი, ნუ ყველა რა, ანუ სიარულების და ეგენის კოდიც და რაღაცაები ვიცი რა. კარგი. ეხლა მივდივართ ჩვენ ამ კრისტალ. აი ეხლა ვაიმე ხომ დამღალა ამან გაიხსენებ და ერთი წუთით. ოიმე ძალიან მიჭირავს. всё. ვაიმე ღმერთო. всё. გაიხსნა. და ჩამოიყანე რაღაც ბურთულები როგორც ხედავთ და მივდივართ მაგ ბურთულებთან. მე მაგალითად ესეთი ცეპი მომცა და აგერ კიდე ესეთ რამის აღება. და აქ მოგვევა უკვე ესეთი აი რაღაცა. ეხლა კი მივდივართ აი აქედან, აი აქ მეორე ბურთულა. ეხლა გაიხსნება და ჩამოიყრება ესეთი რაღაცა. მაგენთან მივალთ და ეხლა არის ყველაზე საინტერესო. ანუ ეხლა უნდა ავიღოთ ძალიან ლამაზი კარონა, რომელიც მახურავს მე ჩემ მეორე ექს რა. ანუ ნებისმიერი იმის შევიყავ და ძლების მოვარდნა. ავიღეთ და ესეც ჩვენ კარონა მოვიგეთ. აი და შემდეგ ვიდეოში 10 ლაიქზე შემიძლია გითხრათ ბროქჰავენის კოდები სიარულზე. აუცილებლად უყურეთ იმ ჩემ ვიდეოს, რომელზეც გამოვუშვებ უკვე ბროქჰავენის კოდებს და ძალიან საინტერესო იქნება. კარგით, ყველას პაკა.